პოლიტიკური ნიშნით ადამიანებს ლანჩხუთის გარდა ოზურგეთშიც დევნიან. საბავშვო ბაღებიდან ოპოზიციურად განწყობილი ყველა მასწავლებელი გაათავისუფლეს. მიზეზად კი ხელშეკრულებების ვადების ამოწურვა დაუსახელეს. სამსახურიდან დათხოვნილი მასწავლებლები პოლიტიკურ დევნაზე საუბრობენ და გათავისუფლების ფაქტს 17 ივნისს გურიაში გამართულ ქართული ეთნების აქციაში მონაწილეობის მიღებას უკავშირებენ. ოზურგეთის საბავშვო ბაღის ის თანამშრომლები, რომლებიც 17 ივნისს ქართული ოცნების მიერ გამართულ აქციაზე იყვნენ, სამსახურიდან დაითხოვეს. ეკატერინე ნინიძე ოზურგეთის მეორე საბავშვო ბაღში აღმზრდელად მუშაობდა. ის ამბობს, რომ ბაღებში არსებულ პრობლემებზე ღიად საუბრობდა და პროტესტს გამოთქვამდა მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურის გამო. ჩამოდის პრეზიდენტი და მე მაიძულებელ უნდა წავიდე პრეზიდენტთან შეხვედრაზე და მე ჩემი სურვილით მივდივარ ოპოზიციურ მიტინგზე. ნებისმიერი პარტიის არ ვაკონკრეტებ რომელი პარტია და ეს ითვლება პოლიტიკურ ნიშნად. და ძალიან ბევრი საინტერესო კითხვა მქონდა ყოველთვის და ამის გამო ალბათ ჩავეთვალე ოპოზიციონერად. ცენტრსა და თქვენ შორის არსებული შრომითი ხელშეკრულების ვადის გასვლის გამო არსებული შრომითი ურთიერთობა 31 ივლისს შეწყდება. ამ შინაარსის წერილი საბავშვო ბაღის 20 თანამშრომელს დაეგზავნა. ამათი კონკრეტული სიები ყველა ჩინოვნიკის კაბინეტში იდო და ამ ადამიანებზე განხორციელდა, თავისუფალ განხორციელდა, ზეწოლა და ისინი მათ დაატოვებინეს სამსახურები. არანაირი პოლიტიკური საფუძველი და პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლებული ეს თანამშრომლები არ არიან. დათხოვნილი მასწავლებლები კათრს მიღმა ამბობენ, რომ ნაციონალები მათ დასაქმებას იმ შემთხვევაში დაპირდნენ, თუ სამსახურიდან გათავისუფლების ფაქტს არ გაახმაურებდნენ.